მოგესალმებით, რადიო პალიტრისა და პალიტრატივის ეთერში გადაცემა რეზიუმე და მე ჟურნალისტი ემა ტუხიაშვილი. გადავწყვიტეთ გასული კვირა შევაჯამოთ. გასული კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენები, საკმაოდ ცხელი კვირა გამოვიდა პოლიტიკური თვალსაზრისით, ევროსაბჭოს მიერ მიღებული რეზოლუცია და თავისუფალი თაობის აქცია თავისუფალი ზონის ოფისთან რამდენად ასახავს რეზოლუციის შინაარსი არსებულ რეალობას და არსებობს თუ არა საქართველოში სამოქალაქო დაპირისპირების საფრთხე. ამ თემასთან დაკავშირებით დღეს გადავწყვიტეთ დიმიტრი ლორთქიფანიძეს ვესაუბრეთ, უფლებადამცველია დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი და შევეცდებით, რომ მასთან ერთად გასული კვირის რეზიუმირება მოვახდინოთ. ბატონ დიმიტრი, მოგესალმებით. მოგესალმებით, ბატონო. ჩვენთვის დიდი პატივია თქვენ სტუდიაში სტუმრობა, პირველად ვარ თქვენთან გადაცემაში, პირადად თქვენთან და ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ კიდევ ბევრჯერ იქნებით ჩემი სტუმარი, პირადად ჩემი სტუმარი ჩემს გადაცემაში. შევეცდები, გავცეთ თქვენ კითხვას პასუხი. საკმაოდ დატვირთული იყო მოვლენებით გასული კვირა. ყველაფერი დაიწყო იმით, რომ ქართულმა ოცნებამ, ასე ვთქვათ, აღნიშნა თავისი საქმიანობის ორი წლის თავი და ხდებოდა შეჯამება იმისა, თუ რა გააკეთა, რა ვერ შეასრულა. ხდებოდა ჩამონათვალი იმ დაპირებული და შეუსრულებელი, ან დაპირებული და შესრულებული, ასე ვთქვათ, შედეგების. თუმცა ამას ძალიან მალე დაემთხვა დროში ევროსაბჭოს მიერ მიღებული რეზოლუცია. მოდი სწორედ აქედან დავიწყოთ ჩვენი საუბარი. თქვენეული შეფასება მინდა ამ რეზოლუციის, რამდენად ასახავს ის იმ რეალობას, რომელშიც ჩვენი ქვეყანა იმყოფება ამ ეტაპზე? კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ შესაძლებლობა მეძლევა თქვენი სტუდიიდან გავაკეთო მცირედი ანალიზი განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით და რაც ყველაზე მთავარია, ორი წლის თავი ქართული ოცნების პოლიტიკურ ასპარეზზე ყოფნისა ხელისუფლების და ძალაუფლებაში, რა თქმა უნდა, არის განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსი მთელი იმ საკითხების და მთელი იმ რიგი მიმართულებებით, რომელიც დაპირებულ და შეუსრულებელ პოლიტიკურ მიზნებად და ამოცანებად დარჩა. როგორადაც არ უნდა ვიყოთ, თქვათ, მიკერძოებულნი და პოლიტიკური ოპონენტის რანგში ვეცადოთ, რომ წარმოვაჩინოთ ნეგატივში ხელისუფლების, ასე თქვათ, შემოქმედება ორწლიანი, არ შეიძლება არ აღინიშნოს, რომ რეალურად სახეზე გვაქვს ის მოცემულობა, როდესაც მთელი რიგ მიმართულებებით არსებობს, ასე თქვათ, გარკვეული, ასე თქვათ, შვება, შეიძლება ასე ითქვას, და რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის, ჩვენი თანამემამულეებისთვის არსებული რეჟიმი რეალურად არ წარმოადგენს სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის საფრთხეს, ხო? თუ კი ეს შეიძლება იქნეს, ესე იგი, მიჩნეული მონაპოვრად, მაგრამ მეორეს მხრივ ესეთი უნიათობა და ესეთი, ასე ვთქვათ, უფხობა, რასაც ავლენს ქართული ოცნება და ის დაპირებული ამოცანა პირველ რიგში, რომელიც სამართლიანი სამართლებრივი გარემოს დაპირებულ და შეუსრულებელ პირობად რჩება, რა თქმა უნდა იწოდეს მთელი რიგი პოლიტიკური თანამდებობის პირთა პასუხისმგებლობის საკითხს, რასთან დაკავშირებითაც მე არც ერთი პოლიტიკოსისგან მინიშნებით მაინც, ან გაკვრით მაინც, ან სინანულით მაინც არ მომისმენია არაფერი. გასაგებია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საყოველთაო დაზღვევა. ძალიან მნიშვნელოვანია სოფლის მეურნეობაში გადადგმული გარკვეული ნაბიჯები და ის ფაქტი, რომ თქვათ, სოფლის მეურნეობის კუთხით გლეხებმა მიიღეს ვაუჩერები, მიიღეს, თქვათ, იქ რაღაცა საშუალებები იმისა, რომ ერთი შემოდგომის მოსავალით ისარგებლონ და შიმშილით არ დაიხოცონ, მაგრამ ეს, რა თქმა უნდა, ძალიან შორს არის იმ რეალური პოლიტიკისგან, რომლითაც ჩვენ თავს უნდა ვიწონებდეთ და პოლიტიკურ დონეზე გასაღების ბაზარზე მსჯელობდეთ, პოლიტიკურ დონეზე მრეწველობის განვითარებაზე მსჯელობდეთ და მარტო სტატისტიკით არ შემოვიფარგლებოდეთ, რომ იცით რა, 100-დან 74 საწარმო გავაკეთეთ თურმე და 74 საწარმოში 700 ადამიანი დავასაქმეთ. ხო, რაღაც ესეთი აბსურდული განცხადებებიც გვესმის ხოლმე. ამიტომ საბოლოო ჯამში შეფასება არის არადამაკმაყოფილებელი. მე არ მინდა, რომ ესე იგი, რადიკალური განცხადებები გავაკეთო ხელისუფლების წინააღმდეგ და მინდა, რომ ვიყო ობიექტური. ასახავს ეს რეზოლუცია? თვითონ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუცია ჩემი ღმარწმენით არის ტენდენციური და მასში აშკარად ურევია ნაციონალური მოძრაობის ხელი. მე პირდაპირ შემილია გითხრათ, რომ ამ წლების განმავლობაში, როგორც ნატო საპარლამენტო ასამბლეა, ისე ეუთო საპარლამენტო ასამბლეა და ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეა სავსეა ნაციონალური მოძრაობის ლობისტი კონკრეტული პოლიტიკოსებით, რომლებიც დღემდე ეფექტურად ახორციელებენ, ასე ვთქვათ, მოქმედებებს იმ მიმართულებით, რომ მით უმეტეს ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში ასახონ ესა თუ ის მოქმედება, ესა თუ ის რეზოლუცია ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური ინტერესების სასარგებლოდ და
ai politicurat motivirebuli, da patim rebebi, stucat, igi, baciu ahala este de acasă și rebuli, concretul i praza, rom, se găsi scrisa martisa procesului izulebi, zgonuzie, ba, auciluat, arunda, ituale, ține, despiri, sa patim roșii, opne stuki, sakmiari politicurat motivirebuli, es, ratkma unda, ჩვენ გვიქმნის შტაბეჭდილებას, რომ ყოფილი ლობისტები დღემდე ეფექტურად ახორციელებენ, ასე ვთქვათ, თამეთ ლობისტურ საქმიანობას და ამაში ლომის წვლილი მიუძღვის ყოფილ უშრობის საბჭოს. თუ კენჭის ყრის, ასე ვთქვათ, მონაცემებს, სტატისტიკას გადავხედავთ, საკმაოდ ძლიერი ლობი ყოლია ამაში ნაციონალურ მოძრაობაში. ეცით რა, მე გახდით ევთო საპარლამენტო ასამბლეის ქართული დელეგაციის წევრი წლების განმავლობაში და ძალიან კარგად ვიცი, როგორ მიიღება რეზოლუციები. რეზოლუციის პროექტის, ასე ვთქვათ, განხილვები ხდება ფრაქციების დონეზე, განხილვები ხდება იმ ასე ვთქვათ პოლიტიკურად მონათესავე ორგანიზაციების კულუარებში და შემდგომში ხდება უკვე მასზე კენჭისყრა, ასე რომ ეს არ არის ასე ვთქვათ დამოუკიდებლად, აბსოლუტურად დამოუკიდებლად მიღებული გადაწყვეტილება. აქ არის გასათვალისწინებელის კონიუნქტურა, რომლითაც ეს მონათესავე ასე ვთქვათ ფრაქციები, იქნება ის IPP თუ სხვა ასე ვთქვათ ფრაქციები, რომელშიც ჩვენი ასე ვთქვათ პოლიტიკოსები უხვად არიან წარმოდგენილი, მათ შორის მართველ რგოლებშიც მდივნებად, მაგალითად იღებენ იმგვარ გადაწყვეტილებებს, რომელიც აწყობს ნაციონალურ მოძრაობას. მე ბოდიც ვიხდი, იმით უნდა გავაგრძელო, რითაც დავასრულე წინა ფრაზა და ამაში ლომის წვლილი მიუძღვის თქო, ასე ვთქვათ უშრობის საბჭოს, ყოფილ უშრობის საბჭოს, რომელსაც ხელმძღვანელობდა ბატონი გიგა ბოკერია. ბატონი გიგა ბოკერიას ბიუჯეტი შეადგენდა 24 მილიონ ლარს წლიურს, ხო? 24 მილიონი ლარიდან 20 მილიონი იხარჯებოდა აი ამ ლობისტური ორგანიზაციების და კონკრეტული პირების დასაფინანსებლად. აი ამ დაფინანსების და თანხების მიმართვის, თქვათ, ტექნიკური ლეგიტიმაციის საკითხი იყო სხვათაშორის ბატონი ბიძინა ივანიშვილის პრესკონფერენციის ერთ-ერთი, თქვათ, თემაც. გაგახსენოთ, თქვენ უბრალოდ თქვენ შეგიძლიათ გაგახსენოთ ჩვენ ამის შესახებ, თორე ალბათ თქვენი რედაქციიდან ესწრებოდნენ ალბათ იქ ამ პრესკონფერენციას და მაშინ ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა არაორაზროვნად განაცხადა, რომ ეს უნდა გახდეს გამოძიების საგანი, გამოძიება უცებ უნდა დაინტერესდეს ამითი, თუ ვიზე იხარჯებოდა, როგორ იხარჯებოდა. იმასაც გაგახსენებთ, რომ არც თუ ისე დიდი ხნის წინ ნორვეგიის დედაქალაქ ოსლოში გამართულ ძალიან მნიშვნელოვან ფორუმზე ყოფილი სახელმწიფო მინისტრის ბატონი გოგა ხაინდრავას მიერ გაკეთდა განცხადება, რომელსაც ძალიან დიდი გამოხმაურება და რეზონანსი მოყვა იმასთან დაკავშირებით, რომ შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ბატონი კარლ ბილტი უხვად ფინანსდებოდა ნაციონალური მოძრაობისგან და შესაბამისად მისი მოქმედებებიც ადეკვატური იყო ლობისტური საქმიანობის ფარგლებში. მინდა გითხრათ, რომ კარლ ბილტი მართლაც სარგებლობდა ძალიან დიდი ავტორიტეტით, ისევე როგორც ევროპის საბჭოს ფრაქციათა ძალიან დიდი უმეტესობა სწორედ ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ იღებდა ასეთ გადაწყვეტილებებს და ასე რომ ასახული რეზოლუცია, ასახული წინადადებები ამ რეზოლუციაში დაკავშირებით ადამიანის უფლებების დარღვევის უხეშ ფაქტებთან და რეკომენდაციის სახით გაცემული ის წინადადებები, რომელთან დაკავშირებითაც მე მოვისმინე ქართული ოცნების პოლიტიკოსთა ასე ვთქვათ პასუხები, რომ ამ რეზოლუციების შესრულება თურმე დემოკრატიას წაადგება, ეს სხვა შორის ძალიან საინტერესო ფრაზა თქვა ქალბატონმა ელისო ჩაფიძემ დღეს და დავაკონკრეტებინოთ ალბათ ქართული ოცნების ლიდერებს, თუ რას გულისხმობენ და მართლაც ხო არაპირებენ ზოგიერთი ოდიოზური ფიგურის მიმართ, თქვათ იქ საპროცესო იძულების ფორმის შეცვლას, აღკვეთი ღონისძიების შეცვლას გულისხმობ, ან სხვა თქვათ ფორმით ჩანაცვლებას, იგივე მიხეილ სააკაშვილისთვის დაყადაღებული ქონებისა, თუ დავით კეზერაშვილის წინააღმდეგ წარმოებული საქმისა, თუ ზურაბ ადეიშვილის წინააღმდეგ წარმოებული საქმისა და წითელი ცირკულარით ძებნის საერთაშორისო ძებნის გამოცხადებისა, აი ეს ალბათ ისევ ქალბატონ ელისოს და იმ განცხადებების ავტორებს უნდა ვკითხოთ. მე ვფიქრობ, რომ თუ კი აქეთ იქნება მიმართული მათი ძალისხმევა, ეს კიდევ უფრო დასწევს ქართული ოცნების რეიტინგს 0-9-მდე და მე ვფიქრობ, რომ ბატონ ირაკლი ღარიბაშვილი, რომლის გულშემატკივარი მართალი გითხრათ, მე გახლდით და დღესაც მიმაჩნია, რომ ახალგაზრდა პრემიერი ისე მიმართ, ჩვენ არ უნდა ქონდეს ჩასაფრებული პოზიცია და ყველანაირად უნდა ხელი შეუწყოთ, რომ მისი ადამიანური რესურსი გამოხატული პოლიტიკურ ასპექტში ბოლომდე იქნეს წარმოდგენილი, რომ ნახოთ, რა შეუძლია ახალგაზრდა პოლიტიკოს, შეუძლია თუ არა მართლა შექმნას ისეთი გუნდი, რომელშიც არ მოიყრიან თავს იმგვარი პოლიტიკოსები, რომლებიც მოახდენენ მისივე საქმიანობის დისკრედიტაციას, მისი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, რეიტინგის სადმინ დობას დასწევენ 0-9-მდე.
Faktia rom Batoni Irakli Garibashvilis tsinaamdeg Nyu-Yorkshi ganxortsielebuli ais akti chemtvis iqo shemzaravi, sheuratsmqopeli pirdapir getqvit. Me vtvli rom ik dedas aginebnen ara premier-ministrs, ara met tel sakartvelos, imitom rom absoluturat titidan gamotsovili iqo, kho da mogonili temebi ro aim kvlelo da ase shemdeg da ase shemdeg. Da nu is ubinzuresi gineba, romelits me fikrop rom თავისუფალი ზონის მსგავსი ორგანიზაციის გაგრძელებას წარმოადგენს ნაციონალური მოძრაობის დაკვეთით. ბატონ დიმიტრი, ჩვენ შეგვიძლია გქონდეს სხვადასხვა მოსაზრება იმასთან დაკავშირებით და ზოგადად საზოგადოებასაც, არა მხოლოდ საქართველოს მსოფლიო საზოგადოებას, რამდენად ობიექტურია ან სუბიექტურია ევროსაბჭოს მიერ მიღებული რეზოლუცია. თუმცა თქვენც აღიარებთ, რომ ნაციონალური მოძრაობის და აქვე მინდა კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ოპოზიციური ძალის ლობი საერთაშორისო საზოგადოებაში საკმაოდ ძლიერია. ეს კიდევ ერთხელ ხომ არ ცხადყოფს იმას, რომ მართველი გუნდის ამ შემთხვევაში ლობი თუნდაც ანუ ხომ არ მეტყველებს მათ უნიათობაზე. რატომ არ შეუძლიათ მათაც მიიტანონ სათქმელი და სწორი გზავნილები იქ, სადაც საჭიროა? ძალიან კაი კითხვა. მე უბრალოდ უნდა ვთქვათ და გავუსწოროთ სიმართლეს თვალი და უნდა ვაღიაროთ ის, რომ იყო წარმოდგენილი საერთაშორისო ფორუმზე, ამით უმეტეს საპარლამენტაშორისო ასამბლეაზე წარმოადგენდა ქართულ დელეგაციას, უნდა გაგაჩნდეს ძალიან მაღალი რესურსი. Როგორც პოლიტიკოს, როგორც კარგად მომზადებულ პირს, რომელსაც შეუძლია პოლიტიკური ვორდინგი, პოლიტიკური სამეტყველო ლექსიკით, მით უმეტეს გამართული უცხო ენით გადმოსცე ის გზავნილი, რაც პოლიტიკური მესიჯების დონეზე უნდა იყოს ლაკონური, ამომწურავი და პოლიტიკური სამეტყველო ლექსიკიდან გამომდინარე გასაგები დანარჩენი საზოგადოებისთვის. ამას ჭირდება სწორი საკადრო პოლიტიკა. Ამას ჭირდება სწორად შერჩევა იმ პოლიტიკური გუნდისა, რომელმაც უნდა წარმოადგინოს საქართველოს საერთაშორისო სამართლებრივ ასპარეზს. სამწუხაროა, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილის მიერ ნაჩქარევად შექმნილმა სრულიად ეკლექტურმა კოალიციამ თუ კონგლომერატმა, რომელშიც სხვადასხვა ასე ვთქვათ მრწამსისა და იდეოლოგიის ორგანიზაციები გაერთიანდნენ და აღარ აფერს გეუბნებით იმაზე, რომ ზოგიერთი ორგანიზაცია, მაგალითად იგივე ქართული ოცნება, მე არ გულისხმობ კოალიციას, გულისხმობ პოლიტიკური პარტია ქართული ოცნება, პოლიტსაბჭოს დონეზე წარმოდგენილი იყო ისეთი ადამიანებით, რომლებსაც საერთოდ არ ჰქონდათ, ესე ვთქვათ, პოლიტიკური გამოცდილება თავისი ცხოვრების მანძილზე და მათ არავის არ გაუპროტესტებია, არავის არ გამოუთქვა ამს ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის მძიმე ჯვარი მისთვის და რომ იგი, როგორც პოლიტიკური მთავარი კომიტეტის წევრი, პოლიტიკური საბჭოს წევრი, ვერ გაკაჩავს, მაპატიეთ აი სლენგისთვის, ვერ შეძლებს, ესე ვთქვათ, უზრუნველყოს იმიზნების მიღწევის გზაზე იყოს ინსტრუმენტი პოლიტიკური ქართული ოცნებისთვის და შესაბამისად სრულიად ქართული საზოგადოებისთვის. დამერწმუნეთ, ჩემი მწირი გამოცდილებიდან მინდა გითხრათ, 6 წელი აქტიურ პოლიტიკაში ვარ ჩაბმული, 4 წლის განმავლობაში ვიყავი საქართველოს პარლამენტის წევრი, მახსოვს ჩემი დებიუტი, მახსოვს განვითარება ამ პროცესების და სრული პასუხისგებლობით შემიძლია გითხრათ, რომ იყო პოლიტიკაში ნიშნავს, რომ პატარა ბავშვივით იჯდე და მეცადინეობდე ყოველ დღე, მუშაობდე საერთაშორისო სამართლებრივ აქტებზე, კონდეს პასუხისმგებლობა სწორად გადმოსცე გადმოსაცემი, კონდეს პასუხისმგებლობა იმისა, რომ სამყაროში არ ახარ მარტო და რომ არსებობს თამაშის წესები, რომელიც პირველ რიგში გასათვალისწინებელია იმ კუთხით, რომ შენი გზავნილი იქნეს სწორად გაგებული. ჩემთვის ცოტა უხერხულია, თუ დავუშვათ მართველმა გუნდმა ან იმ ადამიანებმა, რომლებიც წარმოადგენენ ხოლმე მართველი გუნდის პოზიციას საერთაშორისო საზოგადოების წინაშე, ნუ ამის შესახებ არ იციან და უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ სამომავლოდ ეს არ არის არც პირველი და არც უკანასკნელი ბრძოლა, მათ კიდევ ბევრი ასეთი ბრძოლის გადატანა მოუწევთ. ასეთი გუნდით ხომ არ არიან ისეთი განწირულები დამარცხებისთვის? დიახ, არსებობს გარკვეული კომპლექსები ან კომპლექსთა ერთობლიობა, რომელიც ამა თუ იმ პოლიტიკოს, რომელიც არის თავისი მოღვაწეობის პიკზე, მაღალ პედესტალზე, აიძულებს იფიქროს, რომ მან არ დაუშვას მასზე ძლიერი რესურსის მატარებელი პოლიტიკოსთა ერთობა შემოიკრიბოს გარშემო. ალბათ ეს არის სწორედ მიზეზი იმისა, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილის მიერ მიღებული გადაწყვეტილება საბოლოო ჯამში ბუმერანგივით მოუბრუნდა მასვე და დღეს მისი რჩეული ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი, რომელიც ფიქრობს სრულიად დამსახურებული პატივისცემით სარგებლობს საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილში, პრაქტიკულად გუნდის გარეშეა დარჩენილი და ბატონი ალექსი ჭიკაიძის მინისტრად დასახელებისა და შემდგომში მისი ამ მინისტრის პოსტზე შენარჩუნების მცდელობების სერია ძალიან უხერხულ მდგომარეობაში აგდებს ალბათ
baton Kharibashvilis, vinaidan unda vaghiarot da ghiat tvkat da aravin mis pirovnebas da Alekso Chikaidzes ar upirispirdeba da ar lanzghavs da ar tatkhavs, magram tavad is fakti rom 28 tslis absoluturat gamoutsteli mitumetes magal zalyan magal politikur taandobaze mqopi piristvis unda iqos minimum mrcheulebis doneze maints misaghebi istnoba rom man uari unda tkva sam tanamdeobaze vinaina shinagan sakmeta ministroba es aris aramkholot politsiis kvedanaqopse da kveqnis martlcesrikze zedamkhedveloba aramet es aris spetsamsakhurebits da kveqnis demokratia gadis soret spetsamsakhurebits efektor mushaobaze amas chirdeba zalyan gamotsdili mushaki mitumetes depolitizatsiis shemtkhovashi rats aseve ar ganxortsilebula da rats aseve iqo svat chur tavisufal demokratebis tsina saarchenu dapireba rom isini khelisufleba shemosvlis tanave uzrunalqopnen depo politizația, poliția, da, ușurăba, da, poliția, ik neboda, cal-cal, ki kvedana opebi, arces șesrulebula, da, aseti monstrui spiroli piroba, ozdar vacelis baușuis, tu ismodit, pirdabir, tu atronozați, aravitari gamut stileba, politicuri sakminovis, argačnia, esare, pirdabiri, discreditația, helisuplebis, premier-ministris, zalian rtulia iku premier-ministri, modit vahiarut, esare, urtulesi, da, ramat sunda șegim subukose, ciuari, esare, scori, asta tu atsakadro politica. Samsuharot, nebit, unebliet, ragața mizne bidangaum dinare tu, ubralot ragața perspectivis, da unahvelo bidangaum dinare, baton Irakli Kharibashvili, da, ak sam șeptuhoș, baton Irakli Kharibashvili, zuka na utsilat gulis, ma baton Bidzina Ivanishvili, simtor tu vin meșetkiva, masse gulis, ari baton Bidzina, șeu, asta tukat, uzluria. Uzluria, sakitri, kamu asoros. Este mara mamovțorot, baton Dimitri. Polarizabili საზოგადოება მივიღეთ ცნობილი მიზეზების გამო და საზოგადოების გარკვეული წევრები ამ საკითხებში განსწავლ პოლიტიკურ საკითხებში განსწავლული ადამიანები ფიქრობენ რომ რადგან არ არსებობს საკმაოდ ძლიერი კრიტიკული ძალა ასე ვთქვათ სხვა ძალა მესამე ოპოზიციური ძალა რომელიც ჯეროვან კრიტიკას გაუწევდა ძლიერ კრიტიკ რომელიც ასე ვთქვათ შესაძლოა რიდიც ექნებოდა მართველ გუნდს მათი კრიტიკი, მათი მხრიდან წამოსული კრიტიკის რიდი, ამიტომაც არის რომ ხელისუფლება ერთმანეთის მიყოლებით ძალიან ბევრ მნიშვნელოვან და შესაძლოა ზოგჯერ უპატიებელ შეცდომასაც უშვებს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ამ შემთხვევაში რამ შეიძლება აიძულოს მართველი გუნდი, რომ მნიშვნელოვნად გადახედოს საკუთარ პოლიტიკას? ქართულებმა, მე მინდა განვაცხადოთ თქვენს ეთერში, რომ ასეთი ძალა არსებობს. Da aseti ძალის არსებობაზე მიუთითებს ის პოლიტიკა მე გულისხმობ ამ შემთხვევაში მედიას და საბედნიეროდ თქვენს სატელევიზიო კომპანიას არ გულისხმობ იმიტომ რომ თქვენ მართლაც ხართ ჩემთვის ის ბედნიერი გამონაკლისი როდესაც მე შესაძლებლობა მეძლევა ამ სტუდიიდან გავაკეთო ხოლმე განცხადებები მაგრამ სამწუხაროდ თვეების განმავლობაში ქალთონ ნინო ბურჯანაძის კოალიციას და უშუალოდ ქალთონ ნინო ბურჯანაძეს მომსპარი აქვს შესაძლებლობა, ასე ვთქვათ, ფართოდ წარმოაჩინოს ის პოლიტიკური დოქტრინა, რომელზეც ჩვენ ვაგებთ ჩვენს მომავალს. რუსეთუმეობის თემა და ზოგადად თემა, რომელიც კარგად არის დამუშავებული, ასე ვთქვათ, სტიგმატიზაციის დონეზე სააკაშვილის მხრიდან საზოგადოებისთვის და განსაკუთრებით ახალგაზრდობის მიმართ მუშაობს ძალიან კარგად. Გულისხმობს იმას, რომ ქალთო ნინო ბურჯანაძე უნდა იყოს მიუღებელი საზოგადოებისთვის იმის გამო, რომ თითქოს ის არის რუსეთუმე და თითქოს მისი პოლიტიკა ემსახურება რუსეთის ინტერესებს. მე მინდა კიდევ ერთხელ ხმამახლა გავაკეთო განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ თუ კი რამე დღეს არის ეროვნულ პოლიტიკაზე დაფუძნებული, ეროვნული პოლიტიკის განვითარებაზე დაფუძნებული, ეს არის კოალიცია ერთიანი ოპოზიციის ხედვა იმასთან მიმართებით, რომ ჩვენ არ გვინდა საქართველო ვაქციოთ ძე სახელმწიფოების დაპირისპირების პოლიგონად. ჩვენ გვინდა, რომ დავალაგოთ ურთიერთობა სამეზობლო პოლიტიკის ფარგლებში, მათ შორის რუსეთის ფედერაციასთან. ჩვენ გვინდა ვიცოდეთ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის ფასი, მათ შორის თუ კი ესეთი გასაღები ან ასეთი გასაღებები ძევს რუსეთის ფედერაციაში ვიცოდეთ შეიძლება თუ არა ჩვენ ის მივიღოთ, თუ შეიძლება მივიღოთ, რა ფასი შეიძლება ამაში იქნეს გადახდილი, ვინაიდან უზენაესი ჩვენი მიზანი და დანიშნულება პოლიტიკაში ყოფნისა, ეს არის პირველ რიგში ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, მეორე რიგში ქვეყნის ეკონომიკური ბერკეტების განვითარება და ქვეყნის დაყენება იმ ფეხზე, რომ პენსია წოდებული საარსებო მინიმუმის მეათედი, ასე ვთქვათ, 150 ლარი არ იყოს სამათხოვრო საოცნებო
მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე არსებული 834000 პენსიონერისთვის, რომ არ ხდებოდეს მუდმივი მიგრაცია, რომლის ნიშნულმა 1.450.000 გადააჭარბა, არ ხდებოდეს ის, რომ ყოველწლიურად უკან შემოუსვლელად 160000 ადამიანი მკვიდრი მოსახლე გადიოდეს, არ ხდებოდეს ის, რომ ორგანული კანონით გათვალისწინებული პირობა ქვეყნის მოქალაქეობისა მორგებული იყოს ერაყელებზე, ეგვიპტელებზე, პაკისტანელებზე თუ ინდოელებზე თუ ჩინელებზე და ამ დროს ჩვენი ქვეყნის მკვიდრი მოსახლეობა გასული საზღვარგარეთ იხვეწებოდეს ქვეყნის ორმაგ მოქალაქეობას და მათ ამაზე უარსეუბნებოდნენ. ეს არის ყველა ის მტკიცებულება, რომელიც მეტყველებს, რომ ქვეყანაში არსებული ხელისუფლება და წინა ხელისუფლება, ვინაიდან ეს ხელისუფლება ინერციით აგრძელებს სისტემურ დატვირთვას ამ მიმართულებებით, ემსახურება როგორც მარიონეტი გარკვეულ ძალებს, მე არ მინდა დავაკონკრეტო, იმიტომ რომ ეს ძალიან შორს წაგვიყვანს, მაგრამ მოდით ვთქვათ, გარკვეულ ძალებს, რომელთა დომინაცია ჩვენი ქვეყნის საგარეო და საშინაო პოლიტიკის საკითხებში დღემდე აშკარად იკვეთება. თუ კი ჩვენ, ქალბატონ ნინო ბურჯანაძე, მე და ჩვენი მეგობრები, ჩვენი, ასე ვთქვათ, ხედვით ქვეყნის პოლიტიკური მოწყობის და სისტემის განვითარების გზაზე, ვგულისხმობთ, რომ ეროვნული პოლიტიკა, ნაციონალური ინტერესი ჩვენი ქვეყნისა, გადის სამეზობლო პოლიტიკის დალაგებაზე, მათ შორის რუსეთის ფედერაციასთან, ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს, რომ ჩვენ ვართ რუსეთუმეოები, რუსეთუმეოები. კი, ანუ თქვენ ამბობთ, რომ თქვენ ხართ სწორედ ეს. ჩვენ ვართ სწორედ ის ძალა, რომლის მიმართ უბრალოდ შემუშავებულია ისეთი დამოკიდებულება და ისეთი კონიუნქტურა შექმნილი, რომ ჩვენ არ გვეძლევა შესაძლებლობა ამ თემაზე, ხრაზეც მე ძალიან ორი სიტყვით გესაუბრეთ, გავშალოთ, სადისკუსიო კლუბები არ კეთდება. თქვენთვის თავარია, რომ თქვენ ამომრჩეველმა გამოგიცხადოთ ნდობა. მე ვთვლი, რომ ჩვენთვის დღეს არსებული, თქვათ, ну, им გაყალბებული არჩევნების ფონზეც კი, ხო, მე პირადად მევიღე 13%-ამდე 12.94% მხარდაჭერა მერობის არჩევნების პროცესში, ეს არის დაახლოებით 50000 ხმა და აღარ გეუბნებით იმ ხმებზე, რომელიც ბათილად იქნა ცნობილი, 200000 ბიულეტენი იქნა გაფუჭებული, წარმოიდგინეთ, ეს არის დაახლოებით 17% მონაწილე იმ არჩევნებში მონაწილე ადამიანებისა, იქნა უბრალოდ დახეული, განადგურებული. ისე რომ ბალანსიც კი არ იქნა შეყვანილი. საერთოდ მე მაფიქრებინებს, რომ აი ამისთანა პოლიტიკა, ამისთანა თქვა ხედვა საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების განვითარების თვალსაზრისით იწევს ნდობას თუნდაც იმ ადამიანებში, რომლებისთვისაც ასევე სულ ერთი არ არის ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემას უნდა შევეხოთ, ძალიან ცოტა დრო გრჩება გადაცემის პირველი ბლოკის დასრულებამდე. თბილისი, ასე ვთქვათ, საპროტესტო ტალღებმა მოიცვა თავისუფალი თაობა, თავისუფალი ზონის წევრების მიერ საზა დავითაიას ცემის ფაქტს აპროტესტებდა. თქვენც გამოჩდით ამ, ასე ვთქვათ, აქციაზე, შეიძლება ასე ითქვას. თავისთავად ძალიან არასასიამოვნო ფაქტია, როდესაც შენი სურვილი, შენი ნების გამოხატვა ამ ფორმით ხდება. როგორ ფიქრობთ, თუ ეს ტალღა აგორდა და აღარ გაჩერდა, შესაძლოა ჩვენ მივიდეთ გარკვეულ სამოქალაქო დაპირისპირებამდე? ჯერ არ მინდა, რომ აი ამ შექმნილ ვითარებას უკვე ეს სახელი დავარქვა. ჩვენ სამოქალაქო დაპირისპირებამდე არ მივალთ, იმიტომ რომ როგორც ელექტრულ ველში საჭიროა ძაბვის წარმოსაქმნელად პოტენციალთა სხვაობა, ისევია პოლიტიკურ სპექტრშიც, თუ კი არსებობს ბუნებრივი მოცემულობა იმისა, რომ პოტენციალთა სხვაობაა და ხდება, ასე ვთქვათ, ამ განსხვავებიდან გამომდინარე დაძაბულობის ველის წარმოქმნა, მაშინ კი ბატონო, მოხდებოდა ესეთი რამ. მაგრამ ნაციონალური მოძრაობის მიერ ინსპირირებული, კარგად დაფინანსებული და სოკოებივით აღმოცენებული არასამთავრობო ორგანიზაციების დანიშნულება რეალურად მართლაც არის დესტაბილიზაციის გამოწვევა და ამისი უტყუარი მტკიცებულება, აი მარტივი მტკიცებულების დონეზე მინდა მოგიყვანოთ, გუშინ წინ ეგრეთ წოდებული თავისუფალი ზონის წარმომადგენლების მიერ ბატონი ზაზა დავითაიას ცემის ფაქტი, ხო? დამოუკიდებელი პრესის საშუალების გაზეთ ასავალ დასავალის თავისუფალი ჟურნალისტის ცემის ფაქტი. ვის უნდა მოსულოდა თავში, ვის უნდა დაეგეგმა აღნიშნული და რატომ მოხდა ის, რომ დღისით მზისით ნაცემია ჟურნალისტი და რეალურად მედია საშუალებებით არ ხდება ამ თემის კულტივირება ყოველ საათობრივად, თუნდაც აი ნიუსების დონეზე, ხო? თქვენ წარმოგიდგენიათ, ახლა ჟურნალისტი, არ ვიცი, სახელები და გვარები თუ არ ჩამოთვალოთ, თქვათ რუსთავი ორის ერთ-ერთი წამყვანი ჟურნალისტი, რომ აი ეს ქუჩაში ცემოს რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციამ მისი პოლიტიკური საქმიანობისთვის. რეალურად იმისთვის, რომ მისთვის, მათთვის უბრალოდ მიუღებელი ამ ჟურნალისტის დამოკიდებულება საგნებთან. ხომ იქნება ეს მუდმივი, ასე ვთქვათ, აჟიოტაჟი საერთაშორისო ორგანიზაციების შეფასების საგანი, ხო? ჩვენთან, აი ჩვენს რეალობაში ზაზა დავითაიას ცემას არაფერი არ მოყოლია გარდა იმისა, რომ ეს სასწრაფოდ იქნა გამოყენებული იმისთვის, რომ მომხდარიყო ინსცენირება, ინსპირირება და რაღაცა იმიტაცია სამოქალაქო დაპირისპირებისა.
Israel dreș cu un Pekin este gândit să vii, es aris care de vreun steluba uniato, da ușe de gom steluba național modrobis prietenul muahtinon escalatia da șecnon, ștabecitele barom să mukal cu tapiris pireba carzec vika cu neps. Este tira mar muhteba. Cauton ema me gahtit gushin cin sahaho protestis gamuhatulebis akce, roisa chuen miwedit da me chatserilits mak, me shemilia shemgomshi tsarmugichinot rom aravitari joxebit, aravitari kvebit, aravin ar misulvartik. Ჩვენ თან ერთად იყვნენ დარბაისელი ადამიანები, ინტელიგენციის წარმომადგენლები, პედაგოგები, ექიმები, ლიტერატორები, ქალბატონები, ხანდაზმულები მათ შორის, რომლებიც მოვიდნენ იმისთვის, რომ მოესმინათ თავისუფალი ზონის მხრიდან. Ratom chaidines, mates vandaloba. Ანუ თქვენ პირდაპირ საქმე სამოქალაქო დაპირისპირებამდე არ მივა. არ მივა. უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ ჩვენი. უბრალოდ არ დასალდება ნაციონალურ მოძრაობას, რომლის პროვოკაციული გეგმა მოიყვანოს ისრულეში. ძალიან დიდი მადლობა დიმიტრი ლოსკიფანიძე, უფლებადამცველი იყო დღეს გადაცემა რეზიუმეს სტუმარი.